გამოცემა France Press-ში დაბეჭდილ ინტერვიუს კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი გამოეხმაურა ის არაკორექტული გამოთქმის ავტორობას კატეგორიულად უარყოფს და აცხადებს, რომ ლანძღვაში ხელისუფლებასთან შეჯიბრებას არაპირებს. Პროფესიონალი მატყუარა და მამაძაღლი ეს ეპიტეტები კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის France Press-ისთვის მიცემული ინტერვიუს ინგლისურ ენოვან ვერსიაში იკითხება და საქართველოს პრეზიდენტისადმი არის მიმართული. თუმცა იმავე გამოცემის ფრანგულ ენოვან ვერსიაში სიტყვა მამაძაღლი არსად გვხვდება. Კოალიციაში ლიდერის ნათქვამს ადასტურებენ და აცხადებენ, რომ მსგავსი გამოთქმები ინტერვიუს ჩაწერის პროცესში არ ყოფილა. არსად არასდროს მე არ ვიყენებ უხეშ სიტყვებს. Განსხვავებით სააკაშვილისა და მის ხელისუფლებისაგან და განსხვავებით მისი ტელევიზიებისაგან, მისგან მართული ტელევიზიებისაგან. Სიტყვა ზაღლიშვილი ჩემგან თქმული არ იყო და არ წერია ორიგინალში, ეს თქვენ გინდათ, ესე რომ აიტაცოს და თქვენ ატრიალებთ ამაზე, ეს არის კიდევ ერთი მაგალითი. Კოალიცია ქართული ოცნების მაისურის გამო მომხდარი ინციდენტის დროს დაკავებული აქტივისტების საქმეს ადვოკატები სააპელაციო სასამართლოში ასაჩივრებენ. ადვოკატები ამბობენ, რომ სიცრუეა შინაგან საქმე და სამინისტროს მიერ გავრცელებული ცნობა, თითქოს დაკავებულებმა სოფელ ბრეთის რწმუნებულ სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ქართული ოცნების აქტივისტებს მირზა ხაბარელსა და თეიმურას ჩაგელიშვილს ხაშურის რაიონულმა სასამართლომ წვრილმანი ხულიგნობის ბრალდებით ორთვიანი პატიმრობა 12 სექტემბრის ღამეს შეუფარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ვერსიით ხაბარელმა და ჩაგელიშვილმა ქარელის რაიონის სოფელ ბრეთის რწმუნებულს ალექსი პეტრიაშვილს მისსავე კაბინეტში ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. დაკავებული ძმა და ადვოკატი კი აცხადებს, რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო, რადგან მირზა ხაბარელს, რომელიც ჩოთა ხაბარელის ძმისშვილი და ქარელის მოჭიდავეთა სკოლის დირექტორია, ადრეც დევნიდნენ. კონკრეტული ინციდენტის მიზეზი კი ქართული ოცნების მაისური გახდა. მირზა ხაბარელს უნდა გაერკვია მისი მიწის ნაკვეთთან დაკავშირებული საკითხები. რა დროსაც თეიმურაზ ჩაგელიშვილს ეცვა ქართული ოცნების მაისური. ამ მაისურის დანახვაზე იქაურ ერთ-ერთ თანამშრომელს, ნანული ბუზიაშვილს, მოუხდა უარყოფითი რეაქცია და დაიწყებლა ქართული ოცნების მისამართით. ეს გაიგონა სოფლის საკრებულოს თავმჯდომარემ, რწმუნებულმა სოფლისამ ალექსი ელიაშვილმა და ამ ლაპარაკში ჩაერია თვითონ და უკვე შეაგინა თვითონ ივანიშვილიამ, ალექსი ელიაშვილმა, ასევე მიშაც. ნახან ჩვენ ახლა ვართ შოთა ხაბარელის მიშვილები და რაღაც ცდილობენ სულ რომ წამოუკიდონ რაღაც პროვოკაციაზე და სამწუხაროდ მოახერხეს კიდევაც. დაკავებიდან რამდენიმე საათში შინაგან საქმეთა სამინისტრომ ვიდეო მასალა გააგრძელა, სადაც ნაჩვენებია, როგორ გამოიყურება ინციდენტის შემდეგ სოფელ ბრეთის რწმუნებულის კაბინეტი. თავად გამგებელიც ამბობს, რომ ადგილი ჰქონდა ფიზიკურ შეურაცხყოფას. კაბინეტში ვისხედით და შემოგვეჭრენ და დაიწყეს ცემატყება და გინება. არ ვიცი, ალბათ პროვოკაციაზე იყვნენ ამოსულები და იმ მიზეზით. თუმცა დაკავებულთა ადვოკატი ამბობს, რომ კადრები რეალობას არ შეესაბამება, რადგან იმ შემთხვევაში, თუ კი მსგავსი ინციდენტი იქნებოდა დაფიქსირებული, დაკავებულებს სისხლის სამართლის კოდექსის 224 მუხლით გაასამართლებდნენ და არა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსით. და კადრები ასახავს იმას, რა ვითარება არის სამუშაო ოთახში ადამიანის მას შემდეგ, რაც ეს დანარჩენები იმყოფებოდა. მიუხედავად ამისა, სასამართლო გადაწყვეტილებაში არსად წერია, რომ ადგილი ჰქონდა გამგებლის კაბინეტში შეჭრასა და ჩხუბს. სასამართლო გადაწყვეტილებაში ასევე არ არის საუბარი ფიზიკურ შეურაცხყოფაზე.